საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე. 19 საათზე მუშაობას განაგრძობს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური. დღის ახალ ამბებს გიორგი ჭანიშვილი გაგაცნობთ. რუსეთის ანექსიურ პოლიტიკასა ოკუპირებულ რეგიონებში მიმდინარე პროცესებზე ჟენევაში მსჯელობენ. საერთაშორისო დისკუსიების 31 რაუნდი შვეიცარიაში უკვე რამდენიმე საათია მიმდინარეობს. კითხვაზე, რატომ თანხდება ცხინვალი რუსეთის მხრიდან ღია ანექსიასა და რატომ ემთხვევა ჟენევის მოლაპარაკებებს ხელშეკრულების გაფორმების საზეიმო ცერემონიალი, ცხინვალის წარმომადგენლები კომენტარს არ აკეთებენ. ქართული მხარის განცხადებით, იმის მიუხედავად, არის თუ არა ხვალ ჟენევის დისკუსიების პარალელურად ხელმოწერის გამართვა რუსეთის მხრიდან უბრალო დამთხვევა თუ შეგნებული პროვოკაციული ნაბიჯი, ნებისმიერ შემთხვევაში ეს ჟენევის დისკუსიების წარმომადგენლების და საერთაშორისო თანათავმჯდომარეების შეურაცხყოფა. ქართული დელეგაციის წევრები ხვალინდელ შეხვედრაზე ყველაზე წვავეთ სწორედ ამ საკითხს დააყენებენ. ისინი ამ საკითხზე მკვეთრ პოზიციას ელოდებიან ასევე თანათავმჯდომარეების მხრიდანაც. ხვალინდელი მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ საერთაშორისო თანათავმჯდომარეების სპეციალურ პრესკონფერენციას გამართავენ, სადაც გაერკვევა ოკუპირებულ ცხინვალსა და რუსეთს შორის სამეკავშირეო ხელშეკრულების გაფორმების შესახებ მათი პოზიცია. საქართველოს ვიზიტით ნატოს შემფასებელთა ჯგუფი იმყოფება. დელეგაციის ვიზიტის მიზანი ნატო საქართველოს არსებითი პრაქტიკით გათვალისწინებელი ერთობლივი ცნებისა და შეფასების ცენტრის დაარსებისთვის არსებული შესაძლებლობებისა და ინფრასტრუქტურის შეფასებაა. შეფასების შედეგად ნატოს ექსპერტები კონკრეტულ მოთხოვნებს განსაზღვრავენ და პროექტის წარმატებით განსახორციელებლად დეტალურ ღონიძიებებს გაწერენ. ნატო საქართველოს ერთობლივი ცენტრი მხოლოდ დასაწყისია იმ პროცესის, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს სრულად ინტეგრაციას ნატოში. ამის შესახებ ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელმა ვილიამ ლაჰიუმ თავდაცვის სამინისტროში განაცხადა, სადაც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებისა და ნატოს შემფასებელთა ჯგუფის შეხვედრას დაესწრო. ლაჰიუს თქმით, ნატოს კვლევითი ჯგუფი, რომელიც შედგება ჩრდილოეთისა და ბალტიის ქვეყნების ინიციატივის ოფიცრებისაგან, ეწვია საქართველოს, რომ იმუშაოს ქართველ კოლეგებთან ერთად ერთობლივი ცნებისა და შეფასების ცენტრის დაარსების მიზნით. საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილის ლევან ღირსიაშვილის განცხადებით, ნატო საქართველოს ერთობლივი საწვრთნელი ცენტრი დაახლოებით შემოდგომაზე გაიხსნება. მისი თქმით, ცენტრის შექმნის ინიციატივის დროული და ეფექტური განხორციელებისთვის ყველა რესურსი იქნება გამოყენებული. რაც შეეხება რუსეთის მხრიდან განცხადებებს, რომ ეს ცენტრი შესაძლოა მათთვის საფრთხის შემცველია, ღირსიაშვილის განცხადებით, ცენტრის გახსნა არ არის საფრთხის შემცველი, რადგან ეს არ არის სამხედრო ბაზა. რუსეთმა კი დღეს ბალტიის ფლოტის სამხრეთის სამხედრო ოლქისა და სადესანტო ჯარების შენაერთებში უმაღლესი ხარისხის საბრძოლო მზადყოფნა გამოაცხადა. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სამხრეთის სამხედრო ოლქში გამოცხადებული საბრძოლო განკაცი, რადგან მას ექვემდებარება საოკუპაციო ჯარები აფხაზეთში, სამხრეთ ოსეთსა და ყირიმში, ასევე სომხეთის სამხედრო ბაზა და ჩრდილოეთ კავკასიაში დისლოცირებული შენაერთები. საბრძოლო მზადყოფნა გამოცხადა სტრატეგიული საშტაბო ცნების ფარგლებში, რომელსაც პირად და თავდაცვის მინისტრი სერგეი შოიგუ მართავს. ერთი დღით ადრე რუსეთმა მოულოდნელი ცნები დაიწყო და საბრძოლო მზადყოფნაში მოიყვანა ჩრდილოეთის ფლოტი, დასავლეთის სამხედრო ოლქისა და სადესანტო ჯარების შენაერთების ნაწილი. როგორც მოსკოვი ირწმუნება, დღეს დაწყებული მანევრები გეგმიურია. მასში ჩართული სამხედრო შენაერთების, სამხედროებისა და სამხედრო ტექნიკის რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია. შეგახსენებთ, რომ ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის განცხადებით, რუსეთის გახშირებული მოულოდნელი ცნები ალიანსისთვის საფრთხეს წარმოადგენს. სტოლტენბერგმა სახალგაზრდით აღნიშნა, რომ რუსეთმა ყირიმი სწორედ სამხედრო სწავლების საფარქვეშ მიიერთა. მიიღებს თუ არა საქართველო რიგის სამიზე ვიზა ლიბერალიზაციას? ევროკავშირი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებამდე ევროკომისიის შეფასებას ელოდება. ევროკავშირის ლიდერები საბოლოო დეკლარაციის ტექსტზე მუშაობას განაგრძობენ და ყველა ქვეყნის მიმართ ინდივიდუალური მიდგომის აუცილებლობაზე აკეთებენ აქცენტს. ევროკომისიის საგარეო ურთიერთობათა საკითხებში ფრედერიკა მოგერინის განცხადებით, ვიზების ლიბერალიზაციის პროცესზე ყველანი თანხმდებიან, რომ გადაწყვეტილება უნდა მიიღონ ქვეყნის დამსახურების მიხედვით. ამით ის საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის კითხვას გამოეხმაურა, რას უნდა ელოდოს საქართველო რიგის სამიტისაგან. ევროკომისარმა გაფართოებისა და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში იოჰანეს ხანმალკი განაცხადა, რომ ვიზების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით შეფასებების გასაკეთებლად კონკრეტულ მეთოდოლოგიას მიყვებიან. ამ დროისათვის ანგარიში ჯერ კიდევ არ გვაქვს, ამიტომ საკმაოდ ადრე არსებითი შინაარსის კომენტარის გაკეთება განაცხადა ხანმა. ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი ედგარ რინკევიჩი კი აცხადებს, რომ თუ ვიზების ლიბერალიზაციისათვის საჭირო მოსამზადებელი სამუშაოები შესრულებული იქნება, მაშინ საქართველოს უნდა მიენიჭოს ვიზების ლიბერალიზაცია. ევროპა გაზს აზერბაიჯანიდან და საქართველოსა და თურქეთის გავლით მიიღებს. ტრანსანატოლიის მილსადენის გახსნა საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო. ევროკავშირს დამატებითი მიწოდება ბუნებრივი აირი, რაც ენერგეტიკული უსაფრთხოების მნიშვნელობის თვალსაზრისით ევროპისათვის მნიშვნელოვანია. ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს როლი ამ პროცესში, აცხადებს საქართველოს პრეზიდენტის ეკონომიკური მრჩეველი გიორგი აბაშიშვილი. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი ყარსში ერთდღიანია. პრეზიდენტთან ერთად თურქეთში ენერგეტიკის მინისტრი კახი კალადესა და უშიშროების მდივანს ირინე იმერლიშვილს ელოდებიან.
საგრაბულოს რიგარე შეცდომა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრებმა პროტესტის ნიშნად დატოვეს, როგორც ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი აბესაძემ განმარტა. ნაციონალური მოძრაობა იმ შოუში, სადაც ქართული ოცნების უმრავლესობა აპირებს დაამტკიცოს კანდიდატები, მონაწილეობას არ მიიღებს. მათი თქმით, თბილისის მთავრობის წევრების ის კანდიდატები, რომლებიც დღეს საკრებულოზე არიან წარდგენილები დასამტკიცებლად, მათთვის მიუღებელია, ისევე როგორც საზოგადოება საკრებულოს წევრებს შეკითხვები გვაქვს დავით ნარმანიასთან, თუ რატომ მოხდა ეს ცვლილებები. მიზეზი გასაგებია, ეს არის შეჩერებული ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს არის გაჩერებული თბილისი და დედაქალაქის მოსახლეობისათვის შექმნილი ბევრი პრობლემა. თუმცა დავით ნარმანიას ამაზე უნდა მიეცა განმარტებები, მაგრამ ის არ მოვიდა, განაცხადა ირაკლი აბესაძემ. თბილისის საკრებულომ თბილისის მერიის მაღალ თანამდებობაზე წარდგენილ კანდიდატურებს მხარი დაუჭირა. შეგახსენებ, დავით ნარმანიამ საკრებულო დასამტკიცებლად ორი ვიცე-მერის ადმინისტრაციის უფროსი, სატრანსპორტო სამსახურის უფროსი და გამგებელი წარუდგინა. პარლამენტის თავმჯდომარე საკუთარი ხელმოწერით ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო თანხმობის დოკუმენტს შეუერთა, რომელიც საარჩევნო სისტემის რეფორმირებას, მაჟორიტარული სისტემის გაუქმებასა და პროპორციულ სისტემაზე გადასვლას ითვალისწინებს. ამ საკითხთან დაკავშირებით დავით უსუბაშვილი დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში ხვდებოდა მემორანდუმზე ხელმოწერ პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. უსუბაშვილის თქმით, ახალი საარჩევნო სისტემის კონკრეტულ მოდელზე მუშაობა გრძელდება სხვადასხვა ფორმატში, მათ შორის საკონსტიტუციო კომისიის ფორმატში მსჯელობა და მსჯელობა. როგორც უსუბაშვილი აცხადებს, ამ დროისათვის კონკრეტულ ახალ სისტემაზე საუბარი ნაადრევია. პრემიერმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა სამხრეთ-ჯავახეთის სამხარეო განსაკუთრებულ დავალებათა სამმართველოს შენობა გახსნეს და სპეციალური და საგანგებო ღონისძიების ცენტრის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის პირად შემადგენლობას 10 წლის იუბილე მიულოცეს. პრემიერის განცხადებით, რეგიონში სპეცრაზმი არ არსებობდა, ამიტომ სამხრეთ-ჯავახეთის სამხარეო განსაკუთრებულ დავალებათა სამმართველოს გახსნა რეგიონისთვის მნიშვნელოვანია, რადგან თითოეულმა მოქალაქემ თავი უფრო მეტად დაცულად იგრძნოს. ირაკლი ღარიბაშვილმა სპეცრაზმელებსაც მიმართა მისი თქმით, უკანონო ბრძანების შესრულების გამო უნდა დაისაჯოს დავალების გამცემი პირი და არ უნდა მოხდეს სპეცრაზმელთა დისკრედიტაცია. პრემიერის განმარტებით, შენობაში, სადაც ახლა განსაკუთრებულ დავალებათა სამმართველოა განთავსებული, წლების წინ საბავშვო ბაღი ფუნქციონირებდა, ბოლოს კი ტერიტორია მიტოვებული იყო. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ტერიტორიის შესყიდვა ვანო მერაბიშვილის მამას სიმბოლურ ფასად ერთხელ არ სურდა, თუმცა პრემიერის განცხადებით გეგმის განხორციელებას ხელი ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამ შეუშალა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს 21 მარტ დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებით აფრთხილებს უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს არ დაარღვიონ საზოგადოებრივი წესრიგი და კანონის ფარგლებში იმოქმედონ კანონდარღვევის ფაქტის გამოვლენის შემთხვევაში სამართალდამცველი უწყება ოპერატიულ რეაგირებაზე ლაპარაკობს და აცხადებს, რომ ყველა სამართალდამცველი პირი კანონის შესაბამისად დაიჯება. განცხადებაში დეტალურად არის ჩამოთვლილი ყველა ის მოქმედება, რომელიც აქციის მონაწილეებს სამართალდამცველად ჩაერთვებათ. განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლება იცავს და პატივცემს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებებს, მათ შორის შეკრებისა და მანიფესტაციის უფლებებს. ამ დროისათვის სულ ეს იყო რადიო ერთის საინფორმაციო სამსახური, მუშაობას 20 საათზე განაგრძობს. ჩაერთე რადიო ერთზე. საათში ერთხელ მოუსმინე ინფორმაციას.